This is the voice of America. Washington, D.C. გაიცანით, ეს პიანისტი ერეკლე ორბელიანია, ამერიკის ხმის პირველი ქართულენოვანი გადაცემის წამყვანი. 1951 წლის 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ქართული გადაცემა პირველად გავიდა ამერიკის ხმის რადიო ეთერში. 60 წლის განმავლობაში მსოფლიო გეოპოლიტიკამ, ტექნოლოგიებმა თუ მედიის საშუალებებმა მნიშვნელოვანი ტრანსფორმაცია განიცადა. დღეს ამერიკის ხმის ტელე, რადიო და ინტერნეტ აუდიტორია 123 მილიონს აღწევს. ერთი რამ კი უცვლელი დარჩა. ის მთავარი პრინციპი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დასაწყისში ამერიკის ხმის პირველივე გადაცემაში გამოცხადდა. ახალი ამბავი ხან კარგი იქნება და ხან ცუდი. Მაგრამ ჩვენ აუცილებლად სიმართლეს მოგახსენებთ. Now, over all of the years of the history of the Georgian service, an illustrious history now, ქართული რედაქცია არსებობის 60 წლის მანძილზე ამერიკის ხმის ძირეული პრინციპების ერთ-ერთი მთავარი დამცველი იყო. იგი მსმენელს ყოველთვის ზუსტ, ამომწურავდა ობიექტურ ინფორმაციას აწვდიდა. ქენი რედაქცია იყო ისტორიაში პირველი მედიის წყარო, რომელმაც უცხო ენაზე ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციის სრული ტექსტი გაახმოვანა. მახსოვს 2008 წლის აგვისტო, როცა გორში ჩვენი ქართული კორესპონდენტი ცხელი წერტილიდან გვაწვდიდა მასალებს. მიამაყება, რომ შარშან ქართულენოვან რადიოს და ინტერნეტს ტელევიზიაც დაემატა. გილოცავთ და კიდევ უფრო დიდ წარმატებებს გისურვებთ. ეს ფოტო ამერიკის ხმის 25 წლის იუბილეზეა გადაღებული. ცენტრში ჩვენს ერთ-ერთ უხუცეს წამყვანს, პეტრე ხვედელიძეს ხედავთ, რომელიც კიკა ჭალელის ფსევდონიმით 18 წლის განმავლობაში ესაუბრებოდა ქართულ აუდიტორიას. ყველა კმაყოფილი იყო პირობით, რომ მართლა თავის ქვეყანას აწვდიდა, რაც ყველაზე სასურველი იყო მაშინ. რომ მართლა წყუროდათ მიუდგომელი არა სუბიექტური ახალი ცნობები და მართლა ამერიკის ხმა და მე ძალიან მეამაყება რომ მართლა ვიმსახურე ამჟამად ისრაელში მცხოვრებ ეთერ ფიჩხაძეს ვაშინგტონში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ დღესასწაულზე ვესაუბრეთ ის 19 წლის მანძილზე უძღვებოდა ამერიკის ხმის პირდაპირ ეთერს. და მინდა მიულოცო ყველას, ვინც დღეს მუშაობს ამერიკის ხმაში. ახალგაზრდა კადრები ძალიან საინტერესო, ძალიან შრომის მოყვარე და მე მგონია, რომ აი ის კადრები, რომლებიც წინ წასწევენ ამერიკის ხმას და საინტერესო ინფორმაციას მიაწვდიან საქართველოს და მუდამ დარჩება ამერიკის ხმა იმ ხმად, რომელიც გამორჩეული იქნება და სანდო წლების განმავლობაში. მე მინდა გისურვოთ ყველას, რომ აი ეს მისია, რაც გაკისრიათ, პირნათლად შეგესრულებინოთ. ანა კალანდაძე ამერიკის ხმის ქართულ რედაქციას 2009 წლიდან ხელმძღვანელობს. ჩვენი სტრატეგიული პოზიცია და განლაგება ამერიკის დედაქალაქში, ჩვენი სიახლოვე კონგრესთან, თეთსახთან, ჩვენი ასე თქვათ უნარი, გაადვილებული უნარი, ხელმისაწვდომობა ბასთან ერთად კონდეს პედაპირის შეხება ამერიკელ კომენტატორებთან თუ ოფიციალურ პირებთან არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული ხალხისთვის და ქართული მედიისთვის, ქართული ჟურნალისტებისთვისაც. აქედან გატანილი პირველ წყაროზე დაყრდნობილი ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ხალხმა დაინახოს მართლა როგორ წარმოადგენს ამერიკული მხარე თავიანთ თავის პერსპექტივას საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. დღეს ამერიკის ხმის ქართულ რედაქციას ვაშინგტონში 10 და საქართველოში 3 თანამშრომელი ჰყავს. ჩვენი გადაცემები საზოგადოებრივი რადიოს პირველ არხზე ყოველდღიურად 8-დან 9 საათამდე გადაიცემა. ტელეპროგრამა ვაშინგტონი დღეს საზოგადოებრივი სამაუწყებლო ტელევიზიის პირველ არხზე ყოველ კვირას გადის. ასე რომ გვიყურეთ, გვისმინეთ და ინტერნეტ საიტზეც გვადევნეთ თვალი. ახალი ამბავი ხან კარგი იქნება და ხან ცუდი. მაგრამ ჩვენ აუცილებლად სიმართლეს მოგახსენებთ. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.